Orient heeft goed met die Willis. Tot met die Willis. Twee wat gaat dat? Achali. En dan moet er met ons weer bij de Mazabi dat geven. Საქსი არის არალეგალი კრიმინალების ძინავდა, რომელიც ეწევიან ნარკოტიკებით ვაჭრობას, ქართველი და არაქართველი ერის გახსნა საქართველოში და ასევე პროსტიტუციას და ათეთრდილ კრიმინალურ საქმიანობას ეწევიან. არაბები, თურქები, ყველა ერის ხალხი ჩვენ პატივსაცემთ ქართველები და თვითონაც პატივი უნდა გვცენ. უცხოელებზე ქართული მიწა არ უნდა გაიყიდოს. საქართველო უნდა იყოს ქართველების და საქართველოს მაცხოვრებლებისთვის. საქართველოს განთავისუფლება ეშმაკებისაგან. ეშმაკი, ეშმაკია. რეალურად ქვეყანას არ მართავს ხალხი, ქვეყანა იმართება შეერთებული შტატების საელჩოდან და ხალხი ცდილობს რომ მართვა დაებრუნოს, ქვეყნის მართვა დაებრუნოს ხელში. ჩვენ ჯერ მივეცით თავრობას ულტიმატუმის დრო, ულტიმატუმის ვადა, რომ სასწრაფოდ დაიწყოს არალეგალების, რომლებიც არალეგალურ საქმიანობას ეწევიან, ეგენი მათი დეპორტაცია და მათი გაყრა საქართველოდან წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე ეს აქცია იქნება ძალიან მრავალრიცხოვანი, შეიძლება ჯერ მეტად და ძალიან აგრესიული, არავითარ მშვიდობიანი ფორმებით.